ლეკვი, კნუტი და ჩიტიჩიორა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი გოგონა. მას ჰყავდა ლეკვი, კნუტი და ჩიტიჩიორა. ლეკვს ყეფა უყვარდა, კნუტს კნავილი, ჩიტიჩიორას ჯიქჯიკი. როცა ჭიქჭიკებდა, ყველა ყურს უგდებდა. გოგონა, ლეკვი და კნუტი. გოგონას უყვარდა თავისი მეგობრები. ჩიტიჩიორას უყრიდა მარცვლებს, კნუტს უსხამდა რძეს, ლეკვს აძლევდა გემრიელ სალაფალს. თვითონ რძის ფლავს იმზადებდა და ყველანი ერთად საუზმობდნენ. ერთხელ გოგონა ტყეში წავიდა შეშის მოსატანად. სახლში თავისი მეგობრები დატოვა. საუზმის დრო დადგა. გოგონას დაავიწყდა მათთვის საჭმლის დატოვება. მიაუ, მიაუ, მშია! დაიკნავლა კნუტმა. მეც მშია! დაიწკნუტუნა ლეკვმა. ჩიტიჩიორა დაღონდა, იმასაც შიოდა. მიაუ, მშია! კიდევ დაიკნავლა კნუტმა. მეც მშია! დაიყეფა ლეკვმა. მოდი ჩიტი შევჭამოთ! დაიკრუტუნა კნუტმა. არ შეიძლება, გაჯარდა ლეკვი. ცოდოა. ეწყინება გოგონას. მოდი დავიძინოთ. ლეკვი დაწვა, კნუტიც დაწვა. ლეკვმა დაიძინა, კნუტმა კი არა. ძალიან შიოდა. ჩუმად ადგა, მიეპარა გალიას, თათით კარი გააღო, ჩიტიჩიორა შეჭამა და დაიძინა. მოვიდა გოგონა. დაინახა ჩიტის ძვლები და ფრთები. საშინლად გაჯარდა, ლეკვი და კნუტი გარეთ გააგდო. დაღამდა. ლეკვს და კნუტს სახლში შემოსვლა მოუნდათ, მაგრამ კარები დაკეტილი დახვდათ. იკნავლა კნუტმა, იწკმუტუნა ლეკვმა, გოგონამ კარები არ გაუღო. ლეკვი და კნუტი გარეთ დარჩნენ. ბნელოდა, ეშინოდათ. შენი ბრალია, შეყეფა ლეკვმა და კნუტს მივარდა. კნუტს შეეშინდა და ხეზე ახდა. ლეკვი ბრაზობდა, ჰყეფდა, დარბოდა, მაგრამ ვერაფერს გახდა. კნუტი ხეზე ემალებოდა. ამის შემდეგ ძაღლებს ეჯავრებათ კატები. სადაც ნახავენ, მისდევენ და ცდილობენ უკბინონ მათ.